კითხვა ზოგადად არის ინტერაქციული პროცესი და მკითხველს ყოველთვის აქვს სურვილი რომ წაკითხულის გარშემო უკვე მიღებული ინფორმაცია, შთაბეჭდილებები, საკუთარი დასკვნები თუ დამოკიდებულებები სხვებსაც გაუზიაროს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მასწავლებელმა შექმნას თავისუფალი გარემო, რომ საუბრისთვის, აზრთა გაცვლა გამოცვლისთვის და კარგი იქნება თუ ჩვენც მოსწავლეებს ჩვენს შთაბეჭდილებებს გავუზიარებთ და მცირე დისკუსიებსაც თუ გავამართვინებთ. სასურველია, რომ მასწავლებელმა საკლასო ოთახში შექმნას კითხვისთვის კუთხე, ყუდრო კუთხე, სადაც მოსწავლე შეიძლება თავისუფლად მოკალათდეს, კომფორტულად მოკალათდეს და სიამოვნებით იკითხოს. და ბოლოს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი, რაზეც აქამდე ვისაუბრე, შინაც გაგრძელდეს ეს პროცესი და კითხვისადმი ამგვარი დამოკიდებულება ოჯახშიც იყოს.